Tato, ესე დაიჭირე მართალია. Ჰაერში ეს და შიქო არა გაქვს ეჩემო. ოს! ესე დაიჭირე ხო სუფში მგლიჯოს მე ჩაკუჩი და პირდაპირ მომკლავს ეჩემო. ესე დაიჭირე მუშტით რო გავტეხო? დავაი. բայց მე არ დამარტყა მუშტივანში ეჩემო. ეს შორს დაიჭირე. ოს! დიდი ყალა. ატე ხავ. ბიჭო, ხარ მაგარია შე. დიდი კაც მაგრა დაარტყი. ოპა! ისა? თუ იმასაც კაც უნდა უნდა რა. აუ რა კაი სათკაცო ესეთი. ვაა! აუ რა კაია. ბიჭო, რა კაი ესეთი კაი სათკაცო ნო? კაც უნდა იმაშკენ დაუტოვო. აუ! მე საკაიფო დაბერილია. ესე იგი 29 ნოემბერს 8 საათზე 20 საათსა და 00 წუთზე თბილისის სპორტის შტაბი ჭრილება, რომ ბევრად მეტი შეუძლიათ მოინდომა. ისიც კი წავიკითხე, რომ თვალიშვილის და ილიას ეს არისო, მიქსიაო რა, ისიც შეუძლია გრეპლინგში ძალიან ძლიერიაო. გამისწორდა, კაი იყო. რომელ საათზე? დავაგების სერვისი, საღამოს ჩვენ დროით ის იყო. ოქტოპუს კლინინგი. ვიღაცა შეხვდა, ანუ ცარუკიანი ვისთან მარნადეი და ვისთან აჭყუეს ცარუკიანი. ესე იგი ცარუკიანი შენ არ გეცოდინება. ცარუკიანი აჭყუბეს. აი מחარა რო შეეშვათ დაახლოებით იმ დონის წინააღმდეგობას გაუწევდა. მე ხელთ მოვიგდე მომენტი რომ მარტო დავრჩი გადაცემაში და ტატო კალა ფეხები აწიე გამოყვეთოს. მადლობა. დამლაგებლებს საერთოდ მთელი სამყარო რო ეზიზღება თუ ხარ დაკურებული. არა, ანუ იმიტომ რომ დამლაგებლებს ეზიზღებათ ვიღაცა ვინც აბინძურებს, ხო? და ყველა აბინძურებს. აბსოლუტურად ყველა ადამიანი აბინძურებს გარემოს, რომ დადის. თან ფეხსაცმელებს რო გაივლი, ყველაფერი ეზიზღებათ. ჩემი სკოლის ის იყო, რა ქვია, დამლაგებელი სუჩხუბობდა რა და მესმის რა. მეც რო ხო, მეორე საქმეს უჩენა რა. არ ხა ის არის რა ქვია. საქმე აიქნება ისედაც. პრობლემა არის, რომ მეც რო ვალაგებ ხოლმე. იქამდე პროტესტი კი არ მაქვს. საერთოდ საკუთრების განცდას ეს რატო დადე აქ და აი ხო იქამდე დევს 3 თვე იდება ნასკი კომპიუტერის კლავიატურაზე და პრობლემა არ მაქვს, ანუ არანაირი მასწავლ მაგაზე. მე რო დავიწყებ დალაგებას, მე ვიწყებ რომ ეს აქ რატო დევს. იმიტომ რომ რაღაცა ამაგირო გაქვს უკვე რომ დალაგებას იწყებს და მე ვიღაცა სურის უფრო ბრაზდები. ამიტომ ქუჩაში სხვათა შორის საამბეური ის რომ ხდება ხოლმე დანაგვიანებული ადგილი. აი მე რო გამოვიდე, ის ხონერო მეშლება. მე რო გამოვიდე, დავალაგო ეს. აი გამოვიდე ქუჩა დავალაგეთ რა ერთი დღე რაღაც თქვით და კარგი საქციელია. მე რო უფრო მეშლება ნერო. აი ეხაც ხომ მეშლება, მაგრამ აი მაინც მე რო უფრო მეშლება, ვიღაცამ რო დააგდოს, მე რო უფრო მეტკინება. ამიტომ მეგობრებო, გამოდით, დაალაგეთ და ეს ყველაფერი გაგიჩენთ იმის შეგრძნებას, რომ ეს თქვენია. ართალი ხა. საერთოდ არ დაანაგვიანოთ, რავი ხა. არა, არ დაანაგვიანოთ ეს უეჭველი. ქუჩაში რაღაცის გადაგდება, ცუდია. ნახეთ, ეგეთი ხალხი სულ იქნება, რომ დაანაგვიანებს. რატომაც ეგრე მგონია. რაც უფრო ხშირად გაიმეორებ, რომ და იტყვის აჯაროდ, რომ ცუდია რაღაცა, მე მგონია რომ ნაკლები ადამიანი გააკეთებს მაგას რა. ეხლა ვიღაცა ტიპი რომ მოდის და დააგდებს ქაღალდს თუ იქვე ვიღაცა მეორე ეტყვის რომ რასაკეთებ. რატო ანაგვიანებ? ეგ ტიპი მეორე დიდი ალბათობით აღარ იზამს, ვიდრე ისე რომ არავინ არაფერი აუთხარ. მე ყველა მყავდა გაფრთხილებული და ჩემ ირგვლივ ვერავინ სიგარეტს ვერ აგდებდა ხოლმე. იმიტომ რომ მithkoms და მე რო დამინახავდნენ, გადაუგდეთ, შენც აქ ხარ? მე რო აქ ვარ რა, ანუ ჩემი იქ დგომ არის წვეც ყველაფერს. იმიტომ რომ ეს არის მეგობრებო საკუთრების ანუ სახლში ვარ აგდებ სიგარეტის ნამტვრს გარეთ. მანქანიდან იცოცხლე. მანქანიდან ამენზგინენ ეს უმდენი აგდებს ხოლმე, ხო? სახლებიდან აქაც გაგვიტრაკებია მაგაზე. მე საფერფლე მქონდა სულ მანქანაში, როცა ვეწეოდი. შენი მანქანა საფე იყო, შენ კი არ გქონდა საფერფლე. რადგან მანქანაში შეხვდები? აი ეს იყო, რომ ჩაგზავნოდი, ეს შვებოდა. ფერიები და რაღაცები დაფრინავდნენ.
ხოდა საპერპლეც მქონდა იმ საპერპლეში, პატარა საპერპლეც იყო, სადაც ბიჩოკი შეგელო ვინ იყო Marlboro-ის სპონსორი იყო? ფორმულა Ferrari-ის ხო? აი შენ მანქანას უნდა ეწეროს და ძველს. თან Marlboro-ს ვეწეროდი ამდენს და. ხოდა რომ მქონდა ეს საპერპლე, მე ხო სულ საპერპლეში ვაგდებდი ბიჩოკებს და ვიღაცები ვინც ეწეროდნენ ხომ ხანდახან ყოფილას მხოლოდ გადაუგდიათ რა პანჯრიდან. და მიჭუბია რა რასაკეთე. შენი მანქანა რო გადააგდებს იმას ბიჩოკს ან საპერპლეში რო ზიხარ და გარეთ რო აგდებ იმას გიგივია შეშემა. ბიჭო ხო და აი საპერპლე რო აკიდოს და ეგ იმიტომ ხდებოდა რომ ის არის იყო ხო იმიტომ ძალიან ბევრ მანქანაში მჯდარო არ წეველებთან რომლებიც მანქანაში ეწეოდნენ საპერპლე არ ქონდათ მანქანაში და საპერპლის ადგილას ქონდათ ხუდების ჩასაყრელი გაკეთებული შეჩემა საათ საპერპლე არა იდეაში და წეველი თუ ხარ ხა წეველი თუ არ ხარ მესმის რომ წეველი თუ ხარ და საპერპლე გაგიზიათ მანქანაში რა ხუდების ჩასაყრელად იყენებ ანუ ხო სადი გაგეზეგ ბიჩოკი ესე ბიჩოკი გარეთ ისური ხო არ მოსულა რა ვიცი შენი ქუჩა არ არის არაბინძურებ იმ ქუჩას და არ ცხოვრობ იქ თუ რა და რომცა ცხოვრობ და სხვა ხო ცხოვრობს ამიშნობა ანუ ეგ შემიდგომა რატო უნდა იყოს აუცილებლად რა მე რო ცხოვრობ და მე მგონია რომ ანუ ამ ქვეყანაში ხო ზოგადად რთულად არის საქმე ბევრ სფეროში და თანაგვიანება ყოველთვის დამტკიოდა ხოლმე ეგ თემა იმიტომ რომ ქვეყნის შეფასების ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი რომ ჩადიხარ ამახსოვრდება ეგ იმლა ითქვას რომ თბილისი მაგალითად დანაგვიანებული როგორც ეგეთი არ არის იმიტომ რომ სუფთავდება და არა იმიტომ რომ არანაგვიანება აქ კარგად მუშაობენ ძალიან მაგრამ ადრე იყო ხო ადრე ეგ პრობლემა მე მგონია რომ მარტო იმის მიზეზი არ არის რომ დასუფთავების სამსახური კარგად მუშაობს ანუ გარდა მაგისა რომ ეგეც ხდება და ის ხალხი ვინც მაგ სფეროში არის კარგად მუშაობენ დილითაც ხარ რომ გამოხვალ ძალიან ბევრ უბანში ხო 7 საათზე 8 საათზე და არიან უკვე ასუფთავებენ ხო იმას ქუჩებს ხვეტავენ და რაღაც მაგრამ ხალხიც უფრო ადეკვატური გახდა და ბევრმა ადამიანმა უფრო დაიწყო და ისწავლა დაფასება გარემოსა ცხოვრობს რა და მართლა ის ხო არ არის ხა ესმის რომ პირველ რიგში იწყებ იმითი რომ საკუთრების შეგრძნება უნდა კონდეს რომ შენიც არის მაგრამ რომ არ კონდეს ეგ შეგრძნება სხვისი თუ არა დედასაჭერებიც მაგისი და უნდა ნაგავი დავუყარო თუ რა ადამიანი ხო ცხოვრობს იქაც რა კი ბატონო აგიტო ეგ ბევრი კულტურული ნიუანსი არა მარტო ერთი აი ეგ თემები უფრო ადეკვატური ხალხი გავხდით ბოლო წლებში ვიდრე ჩემ ბავშვობაში იყო მაგალითად იმიტომ რომ მithქვამს კიდეც არაერთხელ ჩემ წინ დოლიძეზე კორპუსიდან პირდაპირ აივნიდან მე-9 მე-8 მე-7 სართულიდან პირდაპირ ისროდნენ ნაგავში ჩემ ან პირდაპირ პარკით აი ესე ნაგავს ისროდნენ რა და ქვემოთ იყო ვიღაცას კონდა გარაჟები იყო და ფარეხები და ერთ-ერთი ფარეხი იყო რომლის თავზეც просто ეს ფარეხი კორპუსთან იდგა და ის იყო აი რავი ვერ აგიხსენებ ბუნკერი იყო რა ნაგვავი იყო აი ამ სუნი იყო ვერ გაივლიდი ვერასდროს მან ახლოს ვერ გაივლიდი მე ბოლოს მოასუფთავეს ეგეც ის რომ გააუქმეს ეს რაღაცა ბუნკერები კორპუსის რაღაცა და რომ დადგეს ქვემოთ ეს ურნები ხალხმა იმასნა ვიღაცები გადაეჩვენენ მას ვიღაცები მაინც ისროდნენ შეჩემ და მახსოვს რომ უკვე აქეთკენ რა 2000-იანები არის 2008 შეიძლება და მეტი შეიძლება აქეთ არის 2011-12-ია რა ვიღაცა ტიპმა შეიძლება და 13 მე მოსოპლი ჩემპიონატის პერიოდი იყო ვაფშე 14 წელს კი იყო შეიძლება ანუ ახლა იყო რა ცოტა ხნის 10 წლის წინ რა 11 წლის წინ არა აი მახსოვს რომ აქ პერიოდში მანდ ვიყავი და მაგითო და ვიღაცამ გადმოვაგდო იმავე კორპუსთან ისევ ნაგავი და მანქანა ეყენა ვიღაც ჯუაკს სტუმრად იყო ატყვა მოსული რა იმ კორპუსში და ეზოში მანქანა ყავდა გაჩერებული და იმ მანქანას დაეცა ბიჭო ოღონდ ხმა იყო იმ ხელა რომ გეგონება ბომბი აფეთქდაო მართლა ძვეჭი იმას ჯაბაიოსენას რო აფეთქებდნენ იმის მე რა გამიგია მანდ ეგეთი ხმა და რო გადავიხედეთ 4-ვე კარიღია იყო მანქანის და შუშები ჩამტრეული ქონდა ყველა ანუ წინა უკანა 4-ვე პანჯრის ეს რო დაეცა იმ ხელა წნევა იყო რომ იმისგან რა დაცემისგან შუშებიც გახეთქა და კარი გააღო 4-ვეში ჩემ და ნუ ეს ჩამოწეული იყო ჭერი ბოლომდე ჩაუნული იყო შიგნით ჯდარი იყო ტიპი მოკვდებოდა რა უეჭველი დაბრიდავდა ნუ თუ არ დაბრიდავდა ძალიან სერიოზულ ტრამას მიიღებდა რა პატრული და რაღაც ერთი ამბები იყო მაგრამ რა ვიცი ნაგავით თუ არ მიხდებოდნენ ვინ გადმოვაგდო ისე რას გაიგებდნენ ახლა ვინ ისროლდა იმ 16 სართულიანი კორპუსიდან შეჩემ ახლა რაიმე ესა პირველ 4 სართულზე გადარჩენილი იყვნენ ტიპები იმის მერე უკვე ესე იგი ერთი პრობლემა ისაა რომ ისროლ მეორე არც გამოუხედავს ქვემოთ რომ იქნება მოდი მანქანას ავოს და მანქანთან ისე კი არის კორპუსთან გვერდზე კი არის იდგა შეჩემ ეზოში იდგა შუაში ანუ საკაიფო მანძილზე ესე უნდა გადაგიგდო რა ესე უნდა გესროლო მე დარწმუნებული ჩვენი გამომწერები და ჩვენი მაყურებლები მაგას არ შვებიან მეგობრებო ხო არ შვებით მაგას
კორპუსიდან არა, ზოგადად ნაგვის დაგდება ქუჩაში და ზოგადად დაგდება არის საშინელება და კარგი ბუნება და ის რო გვაქვს და იქ რო ჩავედით რა, ყველაზე საწყენი ეგ იყო რომ ქუთაისში რო ვიყავით, ჯაბას სადაფეთქებდნენ. ქუთაისში რო ვიყავით, ქალაქი ქუთაისში მოწესრიგებული იყო, შემოგარენში მდინარე, ანუ ერთ-ერთ hidden gem-ი რა, ანუ ბევრი მომწერო რომ სად იყავითო. აი ისეთი ლამაზი ადგილი იყო. ხო. ის ჩანჩქერი და რაღაცები, რომ აი სად იყავითო რა. პრობლემა ყველგან არის. და რომ მივედით, ანუ აი პარკები და ეს ნაჭამი რაღაცები და ლუდის ქილები და თელი ამბავი ეგ ძალიან ის არის. მე იმ ტიპმა თან მაგარი ყველაზე დიდი უბედურება რა არის ის ტიპმა რომ დასალევის ნარჩენი დატოვა მაგ დასალევით ბუნება და ის ადგილზელა საქართველოს დარწმუნებული ერთ ადგილზელა ბუნება გვაქვს და რაღაც. ხო მე მივიდა მოჯვა იქ და წავიდა. ან შეიძლება უცხოელი იყო, მაგრამ თქვა რომ ალამაზი ბუნება არის აქ. მაინც დავმოჯვა. სამწუხაროდ ის ბუნებას ეგეთი სწრაფი დაშლის ის არა. ბუნება დაშლის ჩვენს დაგვშლის და ყველაფერს საბოლოო ჯამში, როცა წლები გავა, მაგრამ ესე რომ შეისრუტოს მეორე დღეს ახალი გამომაგდოს ჯანსაღი არ შეუძლია და არ უფრთხილდებით სამწუხაროდ ამ ყველაფერს და კარგი იქნებოდა მაგაზეც ვიდეოც გადაიღო იუთუბერებს გადაიღოთ მაგალითად დასუფთავების თემატიკისკენ რომ ხო თან მარტომან ხო არ არის ბევრგან მინახავს რომ იგივე პრობლემა არის მარტო ჩემთან მაგალითად ნორიოში ჩემთან იმიტომ ამოფრე ერთი თვე უკვე იქ ვარ ხო ნორიოში არის ბუნკერები ისე არის ისე დევს რომ ძაღლები მეშვებიან გადადიან და მომფანტულია მაგრამ ყურადღება ხო უნდა მაგას ანუ ბუნკერში ძვრებიან მაგრამ არა მარტო მაგ ადგილას ბევრგან არის ნაგავი რა ხო და მაგას ყურადღების მიქცევა უნდა ჩემი აზრით რა ხო გოტას ქონდა ვიდეო. კაია, გოტა ჯიგარია, გოტას ძალიან კაი ვიდეოები. თვითონ ხალხმა უნდა გავაკეთოთ რა, ეხლა იმაში. არა, ყოველთვის ნავტილის კანიონში რომ მიხვალდა, საჭმელს და სასმელს რომ მიიტან, ყველაფერი კომმა წაიღო ის, რასაც მიიტან. ყველაფერი არ არის მთავრობის და ვიღაცის გასაკეთებელი. რაღაცები ჩვენი გასაკეთებელიცაა. ჩვენ დინარეზე ჩვენი შემოგარენები დავასუფთავოთ, ხო კაი იქნება. რომ ყრის ხალხი რა, ეხლა სადაც ყოფილა დინარეში, დინარესთან ტოვებენ. ბევრია რა.